შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის აჭარის სამართველოს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიების შედეგად 1996 წელს დაბადებული ამირან გუნარკო დანაშაულისათვის დააკავეს. სამართალდამცავებმა ბრალდებული საფის საბაჟო გამშვე პუნქტში საქართველოს საზღვრის გადმოკვეთისას აიყვანეს. მისი პირადი ჩხრეკისას 12 აბისუ ბოქსინი ამოიღეს, რომელიც ექსპერტიზის დასკვნით 0.96 გრამ ნარკოტიკულ ნივთიერება ბუპრენორფენს შეიცავს. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. გამოძიება დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების საქართველოში უკანონო შემოტანისა და უკანონო შეძენის შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. ამ ინფორმაციას საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის აჭარის სამმართველოს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად სარფის საბაჟო გამშვე პუნქტში ნარკოდანაშაულისთვის ერთი პირი დააკავეს, რომელმაც თურქეთიდან საქართველოში 12 აბისუ ბოქსინი შემოიტანა. გამოძიება დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენის შენახვის და საქართველოში უკანონო შემოტანის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით და 262 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით.